Burada. Çıkara. Ali o kendi gal seni. Asare.
Yeah.
Ciao, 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 ciao,
Amogi!
Ah!
Молодец. Чего? Ай,
Bak
to grać ja upadę. Dajcie ja. Ready?
ინას არ უნდა გაიხსნა კარგად რა. მე ეხლა შეიძლება ივანაზე. ასი, ასი, სად მოდიხარ ერთი ერთი? აი, შარ, ხო. აუ. ამონ. კაი იყო და ალადე იარე იარე აი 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 ეხლა კარგია კარგი ბიჭები კარგია ანგულა მუშკუ დაში და მუშკუ ნორისკე ივან ძალიან გადასული ხარ, ხაზი დაკეტე ხა შენ. კარგი, აი არის. ერთი, ერთი. კარგად გადაიჭრა მუშკუ, კარგად გადაიჭრა. შეიძლება და ფასი გა. ერთი Thank you.
gati, ha? Başka gati, ha? Dayıp biçe. Neden dayıp biçe? Yarıma. Ben dayıp biçe. Çamur artık.